საღამომშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. ეს დღეებია არ ჩამიწერია ვიდეო ლაივი, ჩემი საქმეებით ვიყავი დაკავებული და გადავწყვიტე დღეს ჩამეწერა. გამომდინარე იქედან, რომ უკვე ასე რომ ვთქვათ, ხელის გულზე დევს ყველაფერი, თუ რა იქნება უახლეს მომავალში საქართველოსთვის, საქართველოს რა სცენარისთვის არის განწირული და რა ბატალიები გველოდება შემოდგომაზე. მინდა გითხრათ, რომ მზადდება საქართველოსთვის ძალიან ცხელი შემოდგომა, რევოლუციური სცენარები, ალბათ ეს ბევრისთვის არც ახალი არ არის, იმიტომ რომ ყოველ დღე ისმის ეგ ამბები, მაგრამ აქ საქმე სხვა რაღაცაში არის, მომზადების დონე თვითონ არის ძალიან მაღალი და ამ მაღალ დონეს უზრუნველყოფს ის, რომ არჩევნების პერიოდები ემთხვევა და შემოდგომაზე ჩვენ უნდა ველოდოთ ზუსტად იმ მოვლენებს, რა მოვლენებიც იყო არც ისე დიდი ხნის წინ, აგერ აიალიუსულ კანონთან დაკავშირებით, აგერ არჩევნებთან დაკავშირებით და ისევ ის სცენარი, რა სცენარიც იყო გაწერილი, არსად არ წასულა, ჩვეულებრივად ელოდება საქართველოს და ჩვენს ქვეყანას საქმე ძალიან ძიმეთ არის. აი, ხოცებს მინდა უთხრა რომ თქვენი საქმე ახლა მართლა არ ვიცი მე საიდან დავიწყო ეს თქვენი ფილოსოფოსი რო გამოხდა ეს რო ყავთ რა ქვია მართლმადიდებლობა რო რუსულ გადმონაშთად მიაჩნია რა გვარია ეს შათირიშვილი და მისი მეგობარი გოგა ხაინდრავას იმედად რო ხართ არჩენილი უკვე ეს ბევრ რაღაცას აჩვენებს რომ თქვენი საქმე ვერაა კარგად მოკლედ სცენარი იქნება შემდეგნაირი დაახლოებით აგერ ახლა შემოდგომის დასაწყისში სადამდე ვადა აქვთ მიცემული იმ რეფორმების გატარების შესახებ, რომელი რეფორმებიც დაუწესეს საქართველოს ევროკავშირიდან, მათ შორის ერთნაირსქესიანთა ქორწინება, მათ შორის ბავშვთა დაცვის კანონები და ეს ოჯახური კანონები და ესენი ყველაფერი რაც მიიღეს ამის გაუქმება და დაშვება ის, რაც ღიად ითქვა აგერ ახლა უკრაინის მიმართ, რომ უკრაინა კი ბატონო გაწყდა ნახევარი უკრაინა ჩააწვა მიწაში განახევრდა მოსახლეობა, მაგრამ ეს არაა საკმარისი იმისთვის, რომ უკრაინა გახდეს ევროკავშირის წევრი, აგერ შვედეთის ისა რა ქვია წარმომადგენელი ჩავიდა და LGBT მეომრები დააჯილდოვა და უკრაინაშიო თუ ევროკავშირში უნდაო შესვლაო ერთნაირსქესიანთა ქორწინებაო არაო ესო რა ქვიაო დაკანონებული და დააკანონეთო. ანუ ჩვენ როდესაც ვამბობთ სიტყვაზე, როდესაც არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ რა უნდა ამ ევროპას, რა უნდა ამ ამერიკას, რომელსაც შევაკალით ამდენი ახალგაზრდები ვიომეთ ავღანეთში, ერაყში, კოსოვოში, მალიში, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში და ყველაფერში, რა ვიცი, მხარში ვედექით, როგორ დაივიწყეს ეს ყველაფერი, აგერ ამ მარტივი მაგალითი არის ის, რომ აქ 50-100 ჯარისკაცზე კი არა ნახევარი უკრაინა გაწყდა, აგერ 22 მილიონზე არის უკრაინის მოსახლეობა დასული, მაგრამ არავის არ აღელვებს თან რო კითხვა ამ შიგ ევროპელებს უკრაინელები ევროპისთვის ბრძოლობენ და ეწირებიან, მაგრამ არც ეს დამსახურება არაფრად არაა მიჩნეული არის ის, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყანა უნდა აღიარებდეს LGBT ქორწინებას და ესე შემდეგ რა. მორჩა და დამთავრდა ახლა ამას 2 და 3 ლაპარაკი არ ჭირდება. ეგ იქნება ასე, ეგ არის საქართველოს მიმართებაში ჩვეულებრივად დაშვებული, ეს იყო თავიდან ბოლომდე ამ გზაზე მოთხოვნა, ახლა რო გაიკვირვეს სხვათა შორის ქოცებმა ვითომ არ იცოდნენ ეს და ვითომ საპატრიარქომ არ იცოდა ეს ყველაფერი. მოკლედ თუ გინდათ ვიზია ვიზა ლიბერალიზაციის შენარჩუნება, ერთსქესიანთა ქორწინება უნდა დაუშვათ, თუ ერთსქესიანთა ქორწინებას არ დაუშვებთ საქართველოში მაშინ ვერ დააკმაყოფილებთ კრიტერიუმებს და რო გითხრათ სიმართლე კიდეც რო დაუშვან ქოცებმა ეგ ყველაფერი რაც შემოუთვალეს ევროკავშირიდან ქოცებისთვის მაინც გამოწერილი არის განაჩენი ქოცები მაინც მოსაცილებელი გახდებიან, ასე რომ აზრი არა ქოცები უკან წაიღებენ ახლა თავიანთ ფსევდოეროვნულ დამოკიდებულებას თუ ესეთ რამეებს, სისულელია ეს ყველაფერი. ქოცების ბედი არის გადაწყვეტილი, ქოცები უნდა შეიცვალოს ზუსტად იმ ძალით, რომელიც ძალაც არის ოპოზიციაში და შემდეგი დავალებები რაც არის, ჩვეულებრივად ომში ჩართულობა და ამ ერთიანი ჯაჭვის შეკვა.
სხვა არაფერი კოცებს არ უშველის. კოცები არიან განწირულები დასავლეთიდან, ევროპიდან, ასე რომ აი ეს ტრაკის თამაში აი ამ საკონსტიტუციო ჩანაწერებთან დაკავშირებით და ყველაფერი კუდის კიცინი ეს ზედმეტი იყო, არაფერი პათხალიმობას ისინი არღებულობენ და აი კოცებს ვეუბნებით რა, თქვენი ხელით ამოწერეთ ისევე და საკონსტიტუციო სასამართლოთი გააუქმეთ კონსტიტუციის 78 მუხლი, რომელშიც წერია საქართველოს მისწრაფებები ევროკავშირში და ნატოში. იმიტომ ეგ ევროკავშირი და ნატო დაგუყავთ თქვენ. და ესე იქნება ჩემოკარგებო წინა საარჩევნო კამპანიის პირობებში, როდესაც დაიწყება, გახურდება, ახლა ესეთ რაღაცას გააჩალიჩებენ. დატოვებენ ეგრეთ წოდებული ოპოზიციის საკმაოდ დიდ ნაწილს, რომელიც იქნება ბოიკოტის რეჟიმში და არ ცნობენ არჩევნებს, რაღაც ნაწილს დაუშვებენ არჩევნებისთვის, იმიტომ სცენარს ასე ჭირდება და როდესაც დასრულდება არჩევნები, ის ძალები, რომელიც ძალებიც იქნებიან ჩართული არჩევნებში, იგივე ის ლელო, იგივე ის გახარია და ესე შემდეგ, უცებ გამოაცხადებენ, რომ ისინი გაყალბების მსხვერპლი აღმოჩნდნენ ისევ და ისევ, ამიტომ ემხრობიან იმ ძალას, რომელიც ძალაც ბოიკოტს აცხადებდა არჩევნებთან დაკავშირებით. და რა აქვს მნიშვნელობა ეს არჩევნები საპარლამენტოა, ადგილობრივი თვითმმართველობა, დემოკრატია ქვეყანაში არ არის. ამიტომ აქედან გამომდინარე ისინი ერთი გაერთიანებული ფრონტით მოითხოვენ ქვეყანაში რევოლუციას, გადატრიალებას და ამის შედეგად ხელისუფლებაში მოსვლას. სხვა უბრალოდ არ არსებობს არანაირი ესე რომ ვთქვათ მიზეზი და სცენარი. ასევე იქნება გაჟღერებული, რომ სასწრაფოდ იქნას განთავისუფლებული ეგრეთ წოდებული სინდისის პატიმრები, რომელიც სინდისის პატიმრებიც ტყვიას ესროდნენ პარლამენტის შენობას და არეულობას ახდენდნენ ქვეყანაში, იქნას პოლიტიკური ოპონენტები, სასწრაფოდ პოლიტიკური პატიმრები განთავისუფლებული, ჯაფარიძე, ხაზარაძე და სხვა ეს სანაგვე, რომელიც იქაა შეყრილი და ეს მთელი რევოლუცია ამ ყველაფერმა უნდა გამოიწვიოს საქართველოში რევოლუციური ტალღა, რომელიც რევოლუციურ ტალღასაც, რა თქმა უნდა, პროგრესული დასავლეთი მხარს დაუჭერს და მაცალეთ თუ შეიძლება ვსაუბრობ და კითხვები ბოლოში დამისვით. პროგრესული დასავლეთი დაუჭერს ამ ძალას მხარს და თავისთავად ეს იქნება აბსოლუტურად ყველანაირი სანქცია გამოყენებული, არ გამოურიცხავ არათუ ჩემოკარგებო აქ პრობლემა შეეხოს მარტო ეგრეთ წოდებულ არჩევნებს და მის გაყალბებას და აქედან გამომდინარე ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებას, არ გამოურიცხავ იმასაც, რომ ეს ყველაფერი შეეხოს ასევე ფულად გზავნილებს SWIFT-ის სისტემიდან საქართველოს გათიშვას, რომელიც გამოიწვევს ასევე უკმაყოფილებას საზოგადოებაში. SWIFT-ის სისტემიდან გათიშვა დაბლოკავს საქართველოში აბსოლუტურად ყველანაირ ფულად გზავნილებს, ყველანაირ ფულად გადარიცხვებს, რომელი ფულადი გადარიცხვებიც ხორციელდება, ეს რიას გზავნილები იქნება, Western Union-ი, MoneyGram-ი იქნება და ასე შემდეგ. და ეტყვიან, რომ აი ესეთი ხელისუფლება ყავთ, დიქტატორული ხელისუფლება და ეს დიქტატორული ხელისუფლება თუ არ წავა საქართველოსთან, საქართველოს საშველი არ იქნება. მოაწყვეთ ქვეყანაში რევოლუცია, შეცვალეთ თქვენი ხელისუფლება, თქვენივე ძალით და როდესაც შეიცვლება ხელისუფლება, მერე დალაგდება ყველაფერი, მერე ვიზებიც აღდგება, მერე გზავნილებიც აღდგება და გაგრძელდება ის ძველი კაი ცხოვრება, რომელიც აქამდე იყო, რა ვიცი, კაი ცხოვრებაზეა ლაპარაკი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე იქნება. ამიტომ დასავლეთი ამ საქმესთან დაკავშირებით არის 90% ყველა გაერთიანებული, ეს ინსტრუქციები მიღებული არის. გამოცდილი სცენარი არის ეს საქართველოში შორს არ წავალ და არ დავიწყებ რაღაც იქეთ 1921 წლის და ამ თემების პერიოდს, როდესაც დასავლეთმა ყრუობა და მიჩქმალვა გამოიწვია საქართველოში, აგერა ზვიად გამსახურდიას პერიოდის ეტაპი, როდესაც დასავლეთმა ზვიად გამსახურდია მოაქცია იზოლაციაში, როდესაც დასავლეთმა გამოუცხადა, რომ ის არის კავკასიის ჰუსეინი, რომ ის დინების აღმა მიცურავს, რომ ის ოპოზიციას არბევს, რომ საქართველოში ესე იგი ფაშიზმი, ესე იგი ნაციონალური
raga პროვინციული ფაშიზმი ბრუნდება და აქედან გამომდინარე შემოკარგება ყველაფერი იქნება ლამაზად ძველი სცენარით შეფუთული, რომელმაც წესით და რიგით უნდა დაუდოს საფუძველი რევოლუცია საქართველოში. ახლა დასავლეთს უკვე მიღებული აქვს გამოცდილება, ის გამოცდილება თუ რაც მთელი აი ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამიდან მოყოლებული დღემდე რევოლუციური სცენარები როგორ იმართებოდა, რა იყო ხელისშემშლელი ფაქტორები, რა არ იყო ხელისშემშლელი ფაქტორები, ეს ყველაფერი მიღებული აქვს ამ მხარეს, ყველაფერი თავისთავად დალაგებული არის, დამუშავებული არის ანალიტიკურ ცენტრებში. ეს ყველაფერი მუშავდება იგივე კანვასში, იგივე ჩიტომ ჰაუსი, იგივე სხვადასხვა ინსტიტუტები, რომლებიც ამაზე მუშაობენ, ყველა იმზადება აი ამ სცენარის დასადგმელად. ხო და ამას რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს შემოკარგება მოყვება ძალიან დიდი ამბები საქართველოში და მე სიმართლე გითხრათ, არ მოგატყუებთ, არ მიყვარს მე ჩემი საზოგადოების და ჩემი ხალხის მოტყუება. დიდი უბედურებები მოყვება საქართველოში. აი ძალიან დიდი უბედურებები მოყვება საქართველოში. და არავის ბრალი არ არის ეს ყველაფერი, ეს ბრალი არის ერთი კაცის, რომელსაც ქვია ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც თავისი ფული, თავისი ქონება, თავისი პოლიტიკური, ესე რომ ვთქვათ, განწყობები და ყველაფერი გამოიყენა მთელი ამ ხნის მანძილზე, 13 წლის მანძილზე, იმისთვის, რომ გადაერჩინა ნაციონალური მოძრაობა, რომ ეს ამოცანა იყო დემოკრატიის საკითხი, რომ ეს იყო თურმე ქართული ოცნების მთავარი ამოცანა, რომ დემოკრატიის ამბავში, ხო გახსოვთ როგორც მოხდა, რომ მის მერე კოჰაბიტაციაში დღემდე ყოლოდა და დღემდე ყავს. სხვათა შორის, აი საინტერესო მაგალითს გეტყვით, გაიხარე, მადლობა კახა. ესე იგი, ელემენტარულ რაღაცას გეტყვით რა. აი დააკვირდით ერთ სიტუაციას. დღეს გამოცხადდა, რომ კომისიამ თურმე იმუშავა და კომისიამ, ეგრეთ წოდებულმა საპარლამენტო კომისიამ დაასრულა მუშაობა იმის შესახებ, თუ რა მოვლენები იყო ნაციონალური მოძრაობის პერიოდში და რა მოვლენები მიმდინარეობს ახლაც. და ამაზე დიდი საუბარი არის, თუ რა უბედურებები დატრიალდა, როგორ და რანაირად. და რა მინდა იცი გითხრათ? აი რა მინდა გითხრათ, იცით? აი მაგარი ქალია წულუკიანი და ეს და ეს. საინტერესო რა არის, იცით? 46 სხდომა ჩაატარეს. არ ვიცი, 100-მდე მე მგონი ადამიანი გამოგითხეს. თუ მეტი არ დაკითხეს. და ორი მთავარი ბოროტება, რომელი ბოროტებაც ახდენდა საქართველოში ამ უბედურების დატრიალებას. ის იყო მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ეგერუზით ვიომედში და გიგა ბოკერია. განსაკუთრებით ახლა იმის მიმართ თუ რაღაცა კოსმეტიკური სანქციები არის მიღებული, რომ დაპატიმრებულია და კარგად გულაობს ეგერ ვიომედში, აი ამ მეორე ნაბიჭვარის მიმართ ელემენტარულად არანაირი შეზღუდვა არაა მიღებული და ესე იგი სულხან მოლაშვილის წამება და ესე იგი მეორედ მოუკლეს წამებით შვილი მამას გაახსენეს ეს ყველაფერი და ელემენტარულს გეტყვით ხალხო, აი ამათ კომისიაზე გიგა ბოკერია არც დაუკითხიათ, არათუ ბრალი წაუყენებიათ. არათუ ბრალი წაუყენებიათ, ხალხო, აი წარმოგიდგენიათ ერთ-ერთი მთავარი ჯალათი და სისხლის მსმელი, რომელიც მიხეილ სააკაშვილთან ერთად იყო ქართველი ერის გამანადგურებელი. არც მოუწევიათ. და წულუკიანს რო უთხრეს თვითონ მოვიდესო, გიგა ბოკერიაო, კაცო, ვინმე კი არ უშლისო, ჩვენ არ გვაინტერესებსო მისი დაკითხვა არაა საჭირო. არ გრძელდება ახლა კოჰაბიტაცია და არ გრძელდება ეს ნაბიჯების გადადგმა? ხო, ამიტომ ისინი ამათ არ ერიდებიან, იმიტომ რომ ყავთ იმათ თავიანთი მფარველები. ამათმა არ ვიცი ამ ერთი რაღაცა მინდა უთხრათ ჩემს აუდიტორიას, ახლა ძალიან მალე, არ მინდა კონკრეტული ესე რომ ვთქვათ, თარიღი დავასახელო, მაგრამ უფრო დიდი ალბათობით აი ამ 8 აგვისტოდან 12 აგვისტოს პერიოდში დასრულდება ჩემი დოკუმენტური ფილმის მეორე ნაწილი, რომელ მეორე ნაწილშიც იქნება ის აკრძალული ინტერვიუ, რომელი ინტერვიუც ეგრეთ წოდებულმა კომისიამ
ეგრეთ წოდებულმა კომისიამ დაბლოკა და დახურა უჩაგუგუჩიას 2008 წლის ომის პერიოდის ამბები, რომელიც საზოგადოებისთვის ღია არ გახადა და საჯარო არ გახადა, ამიტომ ჩემ ფილმში ეს იქნება თავიდან ბოლომდე შესული, ყოველგვარი ცენზურის გარეშე, ყოველგვარი აკრძალვის გარეშე, ვრცელი დეტალური ინტერვიუ ჩემი მეგობრის, რომელიც ასევე იმყოფება ემიგრაციაში და რომელიც უპატრონობით და უმკურნალობით და უყველაფრობით გაწირეს საქართველოში და გამოაქციეს და აქ არის საფრანგეთში არის რომელსაც მკურნალობს საფრანგეთი საქართველოსთან მოძულებულ და ახლა რო კითხო რომ გმირი და ეს და ის მაშინ სადახსოვდათ ეს ადამიანი მოკლედ ესენი ყველაფერი ხომ მიაყუჩეს და ხო ყველაფერი თვალს მიაფარეს რომ საზოგადოებას არ ცოდნოდა სიმართლე ხო და აი ეს სიმართლე ნელ-ნელა ამოტივტივდება ზევით და მე მინდა გითხრათ თქვენ კოცებო არ არის დამალული ჯერითი რო არ გაცხადდეს მერე და მეორე თქვენი ბედი კიდია ბეწვზე თქვენ ძალიან აკოთებული სიტუაცია გაქვთ თვითონ შიგნით ის თვითონ კლანური ბრძოლა რომელი კლანური ბრძოლაც გომელაურს როგორ ეხუტებოდით როგორი პროფესიონალი მინისტრი ყავდათ რომელმაც ამ რევოლუციების დროს რომ გადაგარჩინათ ახლა რო კორუფციაში ყავთ დადანაშაულებული და დადანაშაულები კი რა კორუმპირებულია თავიდან ბოლომდე ის უშიშროების მინისტრი რომელიც სხვათა შორის ასევე თქვენი მონალეკვი იყო ლილუაშვილი რომელიც ერთ-ერთი საუკეთესო უშიშროების მინისტრი იყო რომელმაც ამ რევოლუციურ ასე რომ ვთქვათ პროცესებს შეუშალა ხელი და ისიც მოძულებული ყავთ თავის კადრებთან ერთად ასევე თქვენი ჯიგარი ღარიბა რომელიც მოცილებული ყავთ და უფრო მეტიც ადანაშაულებთ იმაში რომ ნაციონალურ მოძრაობას აფინანსებდნენ ეს ძალები ამიტომ თვითონ შიგნით ძალიან დიდი განხეთქილება და ძალიან დიდი აყროლებული სიტუაცია არის მათ შორის ისეთი ადამიანების მოცილებული ყავთ აი ახლა ბევრი მეუბნებოდა და მწერდა რომ ესაო ლუკა კურტანიძის მიმართო დაანებეო რა თავიო ნუ რატო აი ადამიანურად გეუბნებით პირველ რიგში ესა უსამართლობა გავანებოთ ახლა პოლიტიკას და პოლიტიკურობას თავი ამ პიროვნების მიმართ ჩადენილი საქციელი ეს არის უსამართლობა მარტო ამიდანაა ხმა მოსაღები მერე და მეორე ბიჭო ამ კაცს მთელი ამ ნაგვებიდან განსხვავებით ჩვენი ერის ჩვენი ქვეყნის სახელი დროშა ჰიმნი სოფლიოში აუწევია და უსახელებია ქვეყანა და აი ამ ნაბიჭვარი ხოც ნაცმაცუნებიდან განსხვავებით ნუ თუ იმდენი არ უკეთებია ელდარ კურტანიძეს რომელიც უსამართლოდ იჯდეს ციხეში და ერმილენ ემსაძემ ელემენტარული სიტყვა არ თქვას მის მხარდასაჭერად და სოლიდარობის გამოსაცხადებლად არ არის ეგრე მაგრამ მე კოცებს ვეუბნები აი ისეთი ადამიანებიც მაგალითად როგორც ელდარ კურტანიძე არის რომელიც მოძულებული ყავდათ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო რომ ის ითხოვდა ნაციონალური მოძრაობის და სააკაშვილის ბოლომდე გასამართლებას და აი ამ ყველაფერს ისიც ხო ახლა დაჭერილი ყავ მთელი ეს ბირთვი ეს ძალოვანი ბირთვი რომელიც გედგათ გვერდით თქვენ აღარ გიდგათ გვერდით ძალიან დიდი განხეთქილებაა თვითონ კოცებში ძალიან აყაროლებული სიტუაცია ალბათ ნინოია ჯღარკავას ნიფხავის იმედად ახართ დარჩენილი და კიდე სხვების იმედად მოკლედ ეს თქვენი პრობლემა არის მე არ მაინტერესებს თქვენ მოულით ამ პრობლემებს თუ არ მოულით კისერი გიტეხიათ ჩემთვის ის დრო არის მოსული რასაც ვამბობდი გომელაური ჩემი პირადი მტერი იყო ლილუაშვილი ჩემი პირადი და ჩემი ოჯახის მტერი იყო თავისი უშიშროებით ერთი დიდგორობის გამო მიჭერდა მეორე იმის რა ქვია დავით გარეჯის გამო მკითხავდა იმაში რა ქვია უშიშროებაში 4 საათი თუ რას ქვია გავბედე მე და ვთქვი რომ ეს რა ქვია დავით გარეჯი საქართველოა ღარიბაშვილი ნაკაცარს რა უნდა ველაპარაკო მე კაი არც მტერი იცის არც მოყარე იცის არც ჩინაური იცის არც გარეული იცის ამიტომ ეს მეორე კლასტერი ჩემთვის პირადად რო ვთქვა ესენი ნაგვები არიან და არაფერს არ წარმოადგენენ მაგრამ მე ვლაპარაკობ ობიექტურობიდან გამომდინარე ის არის რომ კოცობა არის ძალიან დასუსტებული კოცობის სახელი როგორც ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთ ისი არის შელანძღული შერყეული ყველანაირი პოზიციებით ეს თავიანთი დიპლომატები ესენი სულ ყველა ერთ დღეში გადაპორტირდებიან ვინცაა დარჩენილი ამიტომ მე შემოდგომაზე ველოდები რევოლუციურ სცენარებს რომელი რევოლუციური სცენარებიც იქნება საქართველოში განხორციელებული ეხლა დანარჩენი მოთხოვეთ მაგარ ქალს წულუკიანს მაგარ კაცს ივანიშვილს აი კაცის ჭირს რა ქვია სოზარ სუბარს და აი მთელ სასირეთს
რომლებმაც იმდენიც კი ვერ გაბედეს, რომ ბოკერია დაეკითხათ. რა ქვია, სააკაშვილი დაეკითხათ და კიდე სხვა უამრავი დაეკითხათ და უკვე პასუხისგებლობაში ქონოდეთ, მის ჩამოაყალიბეთ დოკუმენტი, დააფურთხეთ მაგ დოკუმენტს და გაიკეთეთ ერთ ადგილას რა. გაიკეთეთ ერთ ადგილას, იმიტომ რომ თქვენი დამსახურება არის და თქვენი წყალობა არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა და ეს ძალები დღეს არსებობენ, ძალიან კარგადაც არიან, გამოიმუშავეს ყველანაირი იმუნიტეტი და რამდენჯერ შეპირდით ხალხს 2012 წლიდან ნაციონალური მოძრაობის გასამართლებაზე, აკრძალვაზე, მარტო აგერ ბოლო 6 თვეში 3ჯერ შეპირდით ნაციონალური მოძრაობის აკრძალვას და მე ნაციონალური მოძრაობის ისევე დაშვებას. აი კიდე ერთი შანსი ექნებათ, კიდე ერთხელ შეიძლება ცადოს, სადა ის სირიის ჩამოყალიბებული დინარაძე დორბლიანი სირიის თავის დროზე მერაბიშვილის ოჯახის ადვოკატი და საერთოდ ნაცების ეშმაკის ადვოკატი, ნაცების დროსაც რომ გარიგებებით შოულობდა ფულს. სად არის ეს ნაბიჯვარი? გამოდი შეღორის თესლო. გამოდი ახლა და ელაპარაკე ხალხს, რომ ერთ დღეს რო თქვი, რომ ნაციონალური მოძრაობას აუკრძალავთ და მეორე დღეს რო თქვი, რომ აი კიდე ერთი შანსი ექნება ნაციონალური მოძრაობას. ნაციონალურ მოძრაობას კიდე ბევრი შანსი ექნება და საქართველოში ძალიან დიდი უბედურებები არის მოსალოდნელი. ეს არ არის მარტო ნაციონალური მოძრაობის ბრალი, ნაციონალური მოძრაობის შემქმნელიც, მაცოცხლებელიც, კუბოში ჩამდებიც და შემდეგ ამომღებიც და გამბანიც ეს არის ბიზინა ივანიშვილი. დიახ, ბიზინა ივანიშვილი არის და ახლა ვინმე ნუ დამიწყებს იმას, რა ქვია, დებილიზმის თამაშს, რომ ვითომ არ იცის, რომ ნაციონალურ მოძრაობას ვარდების რევოლუციაში ბიზინა ივანიშვილი აფინანსებდა, თუ ეს მისი აღიარება არ არის? თუ ნაციონალური მოძრაობის ის რა ქვია, დამფინანსებელი არისო მთელი იმ ეგრეთ წოდებული 9 სისხლიანი 9 წლის მანძილზე მაგის პოლიციის, მაგის ჯალათების რა 7 ნოემბრის მერე და სხვა უბედურებების მერე რა არაფინანსებდა, არ ედგა გვერდით? რა, ბიზინა ივანიშვილი არ გადაეფარა როგორც კრუხი წიწილას 2012 წლის ოქტომბრის მერე ქუჩაში რო თელავდა ხალხი და ცხვირპირს უმტვრევდა ნაცებს და იმ ხალხს რო იჭერდით და ციხეში უშვებდით და ნაცების გადარჩენა იყო თქვენი მთავარი ამოსავალი წერტილი და მთელი ამ 13 წლის მანძილზე მთავარ ოპოზიციურ ძალად თქვენ deep state-მა გაიძულათ, სულ დამავიწყდა deep state-მა გაიძულათ, ხო? აი ეს თქვენი ანალიტიკოსი, მართლა ის ჭკვიანი და ბრძენი ეს ფილოსოფოსი, ეს ნახეთ ერთი ამ საწოდავის ამ შათირას გაკეთებული განცხადებები მართლმადიდებლობასთან და სარწმუნოებასთან დაკავშირებით, როგორ მხარს უჭერდა ნაციონალურ მოძრაობას და როგორ ემხრობოდა ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ მართლმადიდებლობის წინააღმდეგ იბრძოდა და თუ ქართველ კაცს უნდა თავისუფლება და დემოკრატია, მართლმადიდებლობაზე რო უარი რო თქვას და გაიხსენეთ რას იძახოდა იქ თქვენი ჩამოყალიბებული დიშლა? აიო, ახლაო, სანამ ტრამპიო მოვაო, ამერიკაშიო, არჩევნები ჩატარდებაო, ტრამპი მოვაო და ყველაფერში გვეშველებაო. და ამ დროსო უკრაინის ომიცო დამთავრდებაო, იმაშიო, რა ქვიაო, ტრამპის მოსვლიდანო ევროპაშიო და ყველაფერი კარგად წავა. დამთავრდა ომი უკრაინაში? დამთავრდა? ტრამპა დაამთავრა deep state-ი? დამთავრა? დამთავრებულია deep state-ი? ახლა რო გამოდის და იძახის, რომ თურმე ტრამპი ოლიგარქიული ოჯახების მოყვანილია და ესე შემდეგ. აი ესეთი სირები ხართ რა. ნუ ახლა მე კალაძეზე არ ამაქვს ლაპარაკი. კალაძე არის ჩემო ძმაო დაბალი დონე, ლევან. მშვიდობა მოგცეს ღმერთმა ჩემო ძმაო. კალაძე არის დაბალი დონე, კალაძე არის ორღობე. კალაძე არის აი დაბალი ნიშნული. უბრალოდ ფულებში და წილებში. ეს კალაძეს აყავს თავისი ისა რა ქვია ფანატიკოსები. კალაკაი ბიჭია და მაგარია და ესაა და ისა. ვერც კალაძე უშველით მაგას და ვერავის, მაგრამ კალაძეს ერთი ძალიან მაგარი ნიჭი აქვს. ყველა დროს ყველას უძრება, შევარდნაძეს უძრება, სააკაშვილია, სააკაშვილს უძრება, ესენი არის, ამად უძრება და დაჭირდება და იმათ შეუძრება და იმით იამაყებს, რა ქვია, რომ გათხოვილი კაცი დააჯილდოვა. იამაყებს, მაგით დადგება დრო. რევოლუციური ცვლილებები თუ მოხდება, გამოვადა, იტყვის მე, ბიჭო, თქვენიანი ვარო, მეო მეტრაკეებსო, ვაჯილდოვებდიო, საპატიო თბილისელითო, ბიჭო, გათხოვილი კაცებსო, აბაო, ახლაო, ასე კი არისო. აბა, რა არისო ვაბრალებ რამეს? დემნაგვასალი არ დააჯილდოვა და ტას არ უკრავდით? ხო, ასე რომ შემოდგომა არის მონიშნული კალენდარზე საიმისოდ, რაც საქართველოში უნდა მოხდეს. ახლა აქედანვე ვეუბნები
ეს ადრე თუ გვიან მაინც მოხდება. ეს როდესაც პუტჩისტებმა დაამხეს ეროვნული ხელისუფლება და ეროვნული მთავრობა, მადლობა ნანა გაიხარე. როდესაც დაამხეს ეროვნული მთავრობა და როდესაც გააკეთეს ის უბედურება, რაც გააკეთეს, მის მერე ყოველთვის იყო მოსალოდნელი, რომ რევოლუციები, უბედურებები იქნებოდა საქართველოში და ადრე თუ გვიან სისხლი გამოდინდებოდა. ახლაც რომ გადააგორონ ამათმა ეს ყველაფერი და ძალიან დარწმუნებულები რო არიან, მის თავში აუცილებლად მოხდება. აუცილებლად მოხდება. ეხლა ტყილა იშველიებს ზვიად გამსახურდიას და იმის პერიოდებს რო იხსენებთ, რა ქვია, მერაბ კოსტავას პერიოდებს და პუტჩისტი ნაბოზრებით რო გაქვთ ავსებული ესა რა ქვია, მთელი თქვენი რიგები, კოცებს, გავსებული რო გაქვთ. ის პუტჩისტი ნაძირალა მათხოვარიშვილი რო ყავთ პრემიერად ის კობახიძე, გოგა ხუინდრავა რო არის ესა რა ქვია, თქვენი მთავარი ესა რა ქვია, ალმანახი და მთელი პუტჩისტების რო გაქვთ შეკრებილი ესა კოცობა და წითელი ინტელიგენციით, რომელიც უკანალში უძრება ბიძინა ივანიშვილს. და თქვენ ლაპარაკობთ ზვიად გამსახურდიაზე, თქვენ ლაპარაკობთ ეროვნულ მოძრაობებზე და ასე შემდეგ. სხვათა შორის მე მინდა უთხრა ჩემ აუდიტორიას, ახლა მივაგენიათ ძალიან საინტერესო ფილმს, ადრე მქონდა ნანახიეს დოკუმენტური ფილმი, რომელიც არის უცხოელი ჟურნალისტის გადაღებული ფილმი, დავამუშავებ და აუცილებლად დავდებ ჩემს YouTube-ის არხზე, სადაც შავით თეთრზე არის გაწერილი იმ 90-იანი წლების მოვლენები. დაწყებული გოგა ხაინდრავათი ყველა პუტჩისტი და როგორ მიმდინარეობდა. აი რო იძახით, ისე სხვათა შორის გამოგადგებათ ახლა კოცებს, აი deep state-ი. გამსახურდიაშვილიც კი კოკომაც კი გაბედა. კოკომაც კი გაბედა და თქვა რომ deep state-მა დაამხო ზვიად გამსახურდიაო, აქამდე კოკოზე რო გეთქვა რა ასამო, ზვიადიო ევროპაზე ცუცრაფერ ლაპარაკობდა და დასავლეთზე ცუცრაფერ ლაპარაკობდა, მაგრამ როგორ უჭირდა ალაპარაკდა ახლა თვითონაც. ეს საცოდაო ზვიად რა არა ფელში არ გაგიმართლა. ზუსტად deep state-მა დაამხო მაშინ ზვიად გამსახურდია და ის deep state-ი არის რომ მოგიტყნავთ ახლა პატრონს. არ ეს დღეში ჩავარდებით თქვენ და იძახეთ ახლა და ამეორებიეთ. ხო, ელდარ შენგელაიას ქონდა შეხება პუჩთან. ელდარ შენგელაია ერთ-ერთი თავი პუჩისტი იყო. გარდაიცვალა, მიცვალებულზე არ მინდა ახლა საუბარი, მე ყოველთვის ვამბობდი იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ დიდი ხელოვანი იყო, ძალიან დიდი დანაშაულებები ჰქონდა ჩადენილი ქართველი ერის მიმართ, ზუსტად პუჩი, ანტიეროვნული მოძრაობების მხარდაჭერა და ტყვია ჰქონდა ნასროლი ეროვნული ხელისუფლებისთვის. აბა რასთან ჰქონდა? ახლა რომ გლოვობს და რომ მოთქვამს, სადა ქვეყანა. მე მიმიფურთხებია ყველა იმ ქართველისთვის, რომელმაც ქართველს ტყვია ესროლა სკამის გულისთვის. და დაამხო და მომავალი წაართვა ქვეყანას. ყველა, ვისაც ხედავთ, ესენი ყველა ერთი ცოდვიშვილები არიან. ზვიად გამსახურდიას და ქართველი ერის მიმართ ჩადენილი დანაშაულებების ცოდვა არ მოასვენებთ და ნაბიჭრებს ამათ. ხო და გეუბნები ჩემო ძმაო, მე როგორ არა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი პუტჩისტი იყო ეგაც. არსებობს ვიდეო ჩანაწერი, სადაც ზვიად გამსახურდია პირდაპირ ამბობს, რომ კრიმინალური ინტელიგენცია მივიღეთო, სადაც თვითონ უშუალოდ მონაწილეობდა გატაცებაში და ადამიანის წამებაში და წვალებაში და დაყაჩაღებაში. კი ბატონო, ასე იყო. მე არ ვიგონებ არაფერს. ერთეულები, რომლებიც არ მონაწილეობდნენ და კიდევ უფრო ნაკლები ერთეულები, რომლებიც გმობდნენ პუჩს. დანარჩენები აბსოლუტურად ყველა მონაწილეობდა იმ უბედურებაში, რაც ქვეყანას მოუვიდა. მათ შორის ელდარ შენგელაიაც. ხო. ხლა დამიწყეთ ისე დიდ ქრისტიანობაზე ლაპარაკი, ადამიანზე იმას ვამბობ, რაც იყო. მიუხედავად იმისა, რომ იყო დიდი ხელოვანი, ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ასევე უდიდესი პუჩისტიც იყო. ისევე როგორც ეს რა ქვია, ზურაბწერეთელი და სხვა ნაძირლები. მერე რა, თუ ამ ხალხს რაღაცა იერარქიული სტატუსები ეკავათ საზოგადოების თვალში. მიდის ახლა ის დრო, რომ ამ ხალხს ბუნებრივად აკითხავს სიკვდილი, რომელიც ყველას მიაკითხავს ადრე თუ გვიან. ნებისმიერ ვის გონია ბაცას გამოიგერება. როდესაც გარდაიცვლება ადამიანი, დაბადების და თარიღ შორის ტირე რო ისმება, ის ტირი არის ადამიანის ცხოვრება. იმ ადამიანი მის ცხოვრების მანძილზე რას აკეთებდა, უნდა ითქვას. იყო რა, კი არ უგონებ რამის. თუ ნახე კადრები,
თუ ნახე კადრები დავდებ არის ძველი საარქივო კადრები, სადაც ცხონებული ზვიადი ამბობს პირდაპირ ამას, რომ ჩვენ მივიღეთ კრიმინალური ინტელიგენცია. ხო. ანუ ეს პროცესები საქართველოში არ გაჩერდება. ახლა აქ ამას ჩვეულებრივი თავისი ბუნების კანონი არის ეს ყველაფერი. ახლა ვკითხულობ დიდი ნაძირალის მათხოვარი ქრისტიანობის მართლმადიდებლობის დაუძინებელი მტრის და დასავლეთის ერთ-ერთი მთავარი სტრატეგოსის ბჟეჟინსკის წიგნს დიდი საჭადრაკო დაფა. სამწუხაროდ არ არის ქართულად, ვერ ნახე ქართულად, არის რუსულად და ну ახლა მტერია, მაგრამ იმას შავით თეთრზე აქვს ჩამოყალიბებული ყველაფერი იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ იქნება იმპერიები, რა არის იმპერიების აზრი, არსი, მათი მოქმედების სტანდარტი და სტილი. იქ ადამიანურზე არაფერზე არ არის საუბარი, სულთა იმპერიალისტური აზროვნება სოფლიოს გეოპოლიტიკურ სივრცეში, საჭადრაკო დაფაზე, ასეც ქვია წიგნს. ვეცდები ხელოვნური ინტელექტის საშუალებით თუ მოახერხე აუდიო წიგნი გავაკეთო და დავდო ჩემ არხზეც. თუ მომიხერხდა, არ ვიცი, დროიდან გამომდინარე და მოისმინოს ხალხმა, თუ აი ვისაც სიღრმისეულად აინტერესებს, ხა ზედაპირულად ვინც ახლა ინგლისური იცის და რუსული იცის, კი ბატონო შეუძლია მოისმინოს და წაიკითხოს აუდიო წიგნიცაა და ეს ქართულ ენაზე არ არის. და ბჟეჟინსკი იყო ერთ-ერთი თავარი ავტორი იმ პროცესების, რომელი პროცესებიც ახლა მიმდინარეობს კისინჯერთან ერთად. და მათ შორის საქართველოზე ქონდა ძალიან გარკვევით გაკეთებული ჩანაწერი. ჩანაწერები არაერთხელ, სხვათა შორის ამ წიგნში უკვე შემხვდა, პირველი თავი დავასრულე და უკვე შემხვდა საქართველოს შესახებ რაღაცეები, სრულად როდესაც დავასრულებ, შემდეგ იქნება მე არ მაქვს წაკითხული, ეს ნაწყვეტები მქონდა ადრე წაკითხული, ახლა მაქვს მაგის საშუალება, რომ წავიკითხო. ეს არის ბუნებრივი პროცესი და საქმე იმაში არის, შენ საითა ხარ, რომელ ბანაკში ხარ. შენ თუ არც ერთ ბანაკში არ ახარ, ჩათვალე, რომ ირგვლივ ყველამტრული ძალა არის. და ამ ყველამტრული ძალის გამკავება შესაძლებელი არის მხოლოდ ერთადერთი ამოსავალი წერტილით. საზოგადოების ერთიანობა და კონსენსუსი, რომელიც საქართველოში არ არსებობს. კატასტროფულად დახლეჩილი და დაყოფილი არის. როდესაც ერი და ბერი არის ერთიანი. თუ ერი და ბერი ერთიანი არ არის, ასეთ შემთხვევაში შენ ან ერთი ძალის, ან მეორე ძალის ჩვეულებრივის საჭადრაკო დაფაზე პაიკი იქნები, რომელსაც გაგწირავენ. ასე ემართება საქართველოს ეს დიდი პოლიტიკის ჩვეულებრივი მოვლენა არის გეოპოლიტიკას არ აქვს გული და თავისთავად ასე მარტივად არ წყდება ეგ საკითხები. ну მოკლედ შორს წავედით, მე ველოდები საქართველოში დიდ არეულობას შემოდგომაზე. არ ვიცი, ახლა მეორე საკითხი არის, რამდენად წარმატებით მოხერხდება ეგ ყველაფერი. ამდენად მოახერხებენ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ამ დასავლეთის ძალებს სერიოზული კოზირები უკავიათ ხელში. ორი ძირითადი ამოსავალი წერტილი, ეს არის SWIFT-ის სანქციები, ვიზა ლიბერალიზაციაზე მეტი ძლიერი, ასე რომ ვთქვათ, მათრახი, რომელსაც გადაარტყამენ საქართველოს თავში და მეორე, რომელიც ეხება ვიზა ლიბერალიზაციას. აი ეს ორი ინსტრუმენტი არის საქართველოში რევოლუციური მოვლენების გამოწვევის მთავარი ამოსავალი წერტილი. ახლა რაც არ უნდა იძახონ ქოცება, რომ ალტერნატივა მოუძებნეს SWIFT-ის სისტემას, რაღაც ჩინური ვარიანტი, ასე შემდეგ, ეს არასერიოზული არის და ესე მარტივად არ მუშაობს ეს. საქართველოს არის ამ საერთაშორისო საბანკო სისტემის წევრი და იქედან მისი გათიშვა საქართველოს ეკონომიკას უბრალოდ ჯერს რა ეკონომიკა ჩვენ აღვქვთ, უბრალოდ დააქცევს. და ეს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი კიდე ჩაკეტილობას გამოიწვევს და თავისთავად არეულობას საქართველოში. მოკლედ აი ეს პროცესები არის მოსალოდნელი. ქალბატონო წულუკა, აბა შენიცი და ისა ბატონო სუბარა. აბა თქვენიცით ახლა ის 46 სხდომიანი დოკუმენტი, რომელიც ჩამოაყალიბეთ, სადაც
ბოკერია დაკითხულიც არაა და სააკაშვილი დაკითხულიც არაა და მათ გარეშე გაქვთ გარჩეული მთავარი დამნაშავეები კეზერაშვილზე და იაკობაშვილზე და ამაზე ზედმეტია ლაპარაკი მაგათ გარეშე გაქვთ გარჩეული ეგ სამართალი აბა თქვენ იცით ხო აი ასეთი ტარაკის თამაშით და ასეთი ფლიდობით და ასეთი ვირეშმაკობით ხალხის მოტყუებით გეგონათ რომ გახვიდოდით ფონს ვერ გახვალთ ფონს გამორიცხულია ვერც ივანიშვილი ვერ გავა ფონს თუ არ იქნება რადიკალური ნაბიჯები გადადგმული ერთადერთი ერის გაერთიანება და გამთლიანება შეუწყობს ხელს ამ ყველაფრის დაძლევას. თუ ეს არ მოხდება, ჩათვალეთ, რომ ჩვენი ქვეყანა დაიშლება, დაიქცევა უბედურებისკენ წავა. ამიტომ იმის მაგივრად, რომ ბიძინა ივანიშვილს და ქოცობას შეეკრათ ქართული საზოგადოება 13 წლის მანძილზე ეროვნული იდეალების ირგვლივ და შეექმნათ ისეთი სახელმწიფო, რომელიც აუძლებდა ესეთ გამოწვევებს. თქვენ გონიათ მარტო საქართველოს უდგას ესეთი რთული მომენტები აბსოლუტურად ყველა ქვეყანა რომელიც არსებობს რუკაზე ყველა თუნდაც ფორმალური დამოუკიდებლობით ყველა ქვეყანა ერთ იგივე ჯაჭვში არის ჩაბმული. ამიტომ სათავეში უნდა იყოს პატრიოტი და განათლებული ადამიანები, რომლებსაც პატრიოტიზმთან ერთად დიდი განათლებაც აქვს, რომელიც სამშობლოს წაიყვანეს სწორ გზაზე. ქოცებს ეს არ შეუძლიათ. ჩვენ სათავეში არიან საკუთარი მეს, საკუთარი ეგოს, საკუთარი ჯიბის, საკუთარი ქონების ვირთხები, რომლებისთვისაც პატრიოტიზმი ეს ცნება საერთოდ არ არსებობს, უბრალოდ საქართველოს ეს არის მათთვის არჩეული ისეთი ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტი უსაფრთხოდ არიან და უსაფრთხოდ ახერხებენ თავიანთი ქონების შენახვას. აი გადახედეთ, აგერ 9 მილიარდის მარტო ნახატები შემოიტანა ივანიშვილმა თავის ემაში, რა ქვია, ქვეყანაში, იმიტომ რომ აქ დაცულად ექნება სხვა, შეიძლება წაართვა. ასე რომ ძალიან საინტერესო პერიოდი გვიდგება დაველოდოთ. ახლა ფულის გარეშე არ ხდება. ჩემო ძმაო სტალინის საგინებელი და სადიდებელი რო არის ამას მე დიდი ხანია მივხვდი. ახლობით 24-25 წლის ვიყავი რომ მივხვდი მაგას, რომ სინამდვილეში ეს ადამიანი იყო ქვეყნის გადამრჩენი და ერის გადამრჩენი და არა მარტო საქართველოს, საერთოდ მთელი აქეთ აღმოსავლეთის ქვეყნების გადამრჩენი იყო და მე როგორ ვექცევით სტალინის და მის ხსოვნას, აგერ ახლა ჩინელებს გამოუშვიათ საფერავი სტალინის გამოსახულებით და ჩინურ მარკეტებში ყიდია. წარმატებით. საფერავიც აქედან ნერგები აქვს წაღებული და ალბათ ჩინეთში მოიწევენ. ღვინოს და აი ამ უდიდესი პიროვნების სტალინის მარკეტ მიდის ვაჭრობა მილიონებს შეულობენ. ჩვენ ქართველებმა იმის ტვინიც კი არ გვეყო, იმის შეგნებაც კი არ გვეყო, რომ სტალინი როგორც საქართველოს ისტორიის წარსული, როგორც ტურისტად, როგორც სუვენირად, როგორც ღვინოთ თუნდაც, როგორც რამეთ საერთოდ ფულის საშოვნად, მოდი უხეშად რო ვთქვა, ხა, ფულის საშოვნად. ერთი შედარებით ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი იყო ამ ტურიზმთან დაკავშირებით და იმან თქვა, რომ ხერო ებრაელებსო ქრისტეო ეზიზღებათო, მაგრამ ქრისტეს სახელითო იმდენ ფულს შეულობენო ტურიზმიდანო, ასე უნდა მოვიქცეთო ჩვენცო, რომ თუნდაც სტალინიო გძულდესო, სტალინისო სახელითო ტურიზმი მაინც განმოვითაროთო, კაცო. და სხვათა შორის გორის შემოსავალი ერთ-ერთი მაინც ეგაა. და ამის გულიზა ერთი ამბები იყო ატეხილი ეს როგორ თქვაო და ის როგორ თქვაო და სტალინი როგორ ხსენდაო და ეგერ ბერბუკის წყალსადენში აგდია წაქცეული პირი დამხობილი მიწასი. სამაგიეროდ ჩუსტების ძეგლია, უცნობი რეპერის ძეგლია, კვერცხების ძეგლია, ველოსიპედის ძეგლია, რეიგანის ძეგლია, ბუშის ქუჩა. ვართ. დემოკრატიაში. აი ესეთი სამართალი არის გარჩეული საქართველოში. მე მიმიფურთხებია ამათი კომისიისთვის, ამათი გასამართლებული ნაცმოძრაობისთვის, სადაც ბოკერია გარეთაა და კურტანიძე არის შიგნით. კი ბატონო, კაცო, ბრიუსელში არის და იმაში არის, რა ქვია, პარიზში არის და ამერიკაში არის სტალინის და სტალინგრადის ქუჩები.
კი ბატონო, ეგ მდგომარეობა. რა ვიცი, თუ რამე კითხვა გაქვთ, დამისვით და დაგემშვიდობებით. ძალიან მალე შემოგთავაზებთ აი ამ ფილმს, რომელი ფილმიც ეხება ზუსტად საქართველოში deep state-ის მომხდარ გადატრიალებას და ნორმალური ადამიანებისთვის გასაგები იქნება ყველაფერი. ახლა კაჩინსკის საქართველოსთვის არაფერი დაუშავები აქ ალბათონო ყოველ შემთხვევაში კაჩინსკი ყველაზე ნორმალური ადამიანი იყო და მის სახელობის ქუჩა თუ იქნება რა თუ დალაპარაკი, მაგრამ აგერ ახლა იმაზე 5 დეკემბერზე რო გახვალ ჰოლბრუკის ქუჩა, ვინჯანდაბა, ჰოლბრუკი კაციშვილმა არ იცის. იქეთ გაივლი და ქართველი ოფიცრის ქუჩა არის, რომელიც 2008 წლის ომში დაიღუპა და მორყეული ის იყო, რა ქვია, ჩვენ გავწმინდეთ მაშინ და ეს აბრა გაკეთებული. სულელი არა ამაზე ლაპარაკი. ესეთი მდგომარეობა არის. შიგღრმად უგნიდან დემოკრატიაში ვართ და უფრო მალე ვიქნებით ისა რა ქვია. არ ცხოვრობ ჯიგარო მე ერთ ქალაქში, სხვადასხვა ქალაქებში მიწევს სიარული. კარგად ბრძანდებოდეთ, მშვიდობა მოგცეთ, მაღალმა ღმერთმა.